კიდევ ერთხელ შუადღენს შვიდობით. სალამი, მოგესალმებით. ოდესში შუადღე, დღეს სამშაბათია. ექიმი გჭირდება. მე მაგრამ ჭირდება. ჩვენი გარემო ზოგადად ძალიან დადარდიანებულია, იმიტომ რომ ადამიანი რომელიც მე არ მეგულება თანამშრომელი, რომელსაც ის არ უყვარდა და არ ახსოვს მხოლოდ კარგი. და გვინდა ყველას მიუსამძიმროთ, არ ვიცი რამდენად უწფრალად გამომივა, მაგრამ მიუსამძიმროთ, ვისაც ეს გულზე მოხვდა. ყველანი ვარ ფაშია ხასიათზე, ეხლა გოგი გეგეშთ ჩვენი ყოფილი გენერალური დირექტორი გარდაიცვალა გუში გულის შეტევით, მეორედ ქონდა ეს ძლიერი შეტევა იმ პარტი და განწყობა ვერ არის შესაბამის ტელევიზიაში, მაგრამ ნუ გოგი ყოველას ჩვენ უბრალოდ გენერალური დირექტორი არ იყო, ჩვენი ყოველას მეგობარი იყო, ნებისმიერ შეგვიძლია ნებისმიერ დროს მიგვემართებისთვის და დახმარება რჩევა, ან უბრალოდ მეგობრული მხარი გვეგრძნო. კაი, წავედით ახლა. წავედით. დღეს საუბრობთ ასთმაზე. საუბრობთ ასთმაზე. ეს არის დაავადება, რომელიც ადრე-ადრე მე მეგონა, რომ ძალიან ცოტა ადამიანს ჭირდება, მაგრამ არ მესმოდა ხოლმე და რაც რო გავიდა, გავიზარდე, ასე თქვა, აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრ ჩემს ირგვლივ აქვს ასთმა და არ ვიცი ეს რასთანაა დაკავშირებული, უბრალოდ არ ვაქცევდი ყველა დღეს თუ მეტი გამოვლენის მასელი ყავდა, რომელიც ისხურებდა. რა ვაქედან იმ დროიდან ვიცი, რომ ეკითხეთ რა არის ასთმა, ნუ რაღაც ეს შველის თუ პროფილაქტიკა იმ წუთშიაც ეგ არ ვიცი მართალია. ხო, იცი არის, შეიძლება ვიღაცას ძალიან ისე მოეჩვენოს, მაგრამ სერიოზული დაავადება. ასთმა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში სტიგმატიზირებული დაავადება იყო, ასე ვთქვათ, მალავდნენ. ხო, კი. მართლა? კი, სხვათა შორის ჩემს გარშემო ხშირად გამიგია და ალბათ რაღაც ამ ღიაობამ, ამ ინფორმაციის გავრცელებამ, რომ ეს არის ჩვეულებრივი რამით ეს ადამიანი ცხოვრობს, ამან ალბათ გამოიწვია ეს, რომ უფრო მეტი შენიშნე შენს გარშემო. შენს გარშემო, კი, აშკარად მეტი შენიშნე. ეს გახდა ცოტა ესე პლატნოის გახდა ეს შეხმა რაღაც. ნუ მე ახლა სკოლიდან მართლა რომ და თან ვიცი რომ თუ ადამიანს დროულად ეს არ დაეხმარა, შეიძლება გაიგუდოს, ასფიქსია დაემართოს და რაღაც ეგეთი მძიმე ფორმებიც არსებობს. მე როგორც დილეტანტი ისე ვაბარებ. თუმცა ახლა უკვე როდესაც ბავშვების ასაკიდან ადგენენ ამ დიაგნოზს ჩვეულებრივად, როგორც ჩვენ უკვე ბევრმა ექიმმა გვასწავლა, თავარია დაავადება სწორად მართო და ყველაფერი კარგად იქნება, ცხოვრების ხარისხს ეს არ შეცვლის. ასტმური ხველა, ესეთი ფრაზაც გაგვიგია და ზოგჯერ ეს არ შეესაბამება ამ დაავადებას. და მოდი გავარკვიოთ, რა არის სინამდვილეში ასტმა? ასტმა და ალერგია, ასეთი. ხო, ეს არსებობს და პირისპირება. ჩვენ დასტუმრად არის ექიმი ალექსანდრე დავით თელია, რომელიც ყველა დეტალს ვეკეთებს. ასე მოუწევი რაღაც დირექტორად რაღაცეები და ხო, ეს არის ბავშვების მოგონებები მუქფერებში, ალბათ მუქფერებში მოუწევით განსხვავებულ ხველას, ესეთი სახალხო სიტყვა გასთმა, ასთმური ხველა აქ, ასთმა აქ, ასთმა სინამდვილეში რა დაავადება ასთმა? Ну, ასთმა მარტივად და მოკლედ რო ჩამოვაყალიბოთ, ეს არის ქვემო სასუნთქი გზების, ქვემო სასუნთქი გზები გახლავთ, სასუნთქი გზები, რომლებიც მოთავსებულია გულმკერდის ღრუში, ეს არის ბრონქები, ანუ ქვემო სასუნთქი გზების მომატებული მძნობელობა, რომელიც რასაკვირველია ყველა ადამიანს არ აქვს. ასეთი მომატებული მძნობელობა აქვს კონკრეტულ ადამიანებს, რომლებიც არიან გენეტიკურად განწყობილი ასეთი ალერგიისთვის და კლინიკურად ისვლინდება იმაში, რომ იწყება ხველა, ბრონქოსპაზმი. პაციენტს აქვს გულმკერდის მიდამოში შებუჭილობის შეგრძნება, ხოლო ოპერატესად არის ღამით. წვავდება ხოლმე ფიზიკურ დატვირთვაზე, ემოციურ დატვირთვებზე, სიცილზე, ტირილზე, ამინდის ცვალებადობაზე და ასე შემდეგ. და რაც თავარია, ასთმური შეტევა უნდა იყოს შეგრძნებადი. თუ ეს შეგრძნებადი, თუ ხველა და ბრონქოსპაზმი შეგრძნებადი არ არის, შეგრძნებადი ნიშნავს იმას, რომ თუ პაციენტი მიიღებს ანტიასთმურ მედიკამენტს, მას უნდა გაუმჯობეს ეს მდგომარეობა. თუ შეგრძნებადობა არ ფიქსირდება, მაშინ რასაკვირველია ასთმის დიაგნოზს კითხვის ნიშანი ესმება და იქ სულ სხვა რაღაცას, ასე ვთქვათ, ვეძებთ ხოლმე. და რა შეიძლება ეს იყოს, ვთქვათ? თუ შეგრძნებადობა არ ფიქსირდება, მაშინ ყველაზე უფრო ხშირად ეს არის ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება, ეს არის მწეველთა ძირითადად დაავადება, სიგარეტის მოწევით არის განპირობებული
კლინიკურად ის ასთმის ფორმატში მიმდინარეობს, თუმცა შექცევადობა ნაკლებად ვლინდება და რასაკვირველია პროგნოზი გაცილებით უარესია ვიდრე ასთმის, იმიტომ რომ ასთმიანმა ადამიანმა შეიძლება იცხოვროს, იმოღვაწეოს თავისი საქმიანობაში საკმაოდ წარმატებულად. Ай спортсменიც კი შეიძლება იყოს სოფლიო ჩემპიონიც კი შეიძლება გახდეს ევროპის ჩემპიონი. უამრავი ფაქტები არის დაფიქსირებული ასთმიანი პაციენტების ხოთეშორის განსაკუთრებით მოცურავეები სურვის სახეობებში. Ай ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადების პროგნოზი ძალიან ესეთი სამწუხარო არის, იქ პრაქტიკულად არაფერი მას არ შველის, უარესდება დღითიდღე. Да сабоут расопირველია ძალიან. Радგან ახსენეთ, რომ შეიძლება ძალიან მაღალ სპორტულ წარმატებასაც მიაღწიოს ადამიანმა ასთმით. Ану არსებობს გარკვეული ფორმები, თქვა უფრო ძიმეთ მიმდინარე ასთმის შემთხვევაში, ან უფრო ესეთი. Расопირველია არსებობს ფორმები ასთმის, ну ორი ტიპის ფორმა არის ეგრეთ წოდებული ატოპიური ასთმა, ანუ ალერგიული ასთმა, რომელიც ადრეულ ასაკში იწყება. შედარებით ადვილად ექვემდებარება დიაგნოზს, შედარებით ადვილად ექვემდებარება მკურნალობას და შეძენილი ასთმა მას ადრე ინფექციურ ასთმას უძახდნენ, რომელიც შეიძლება განვითარდეს ნებისმიერ სხვა ასაკში. ის ძირითადად ინფექციებს მოყვება ხოლმე, უპირატესად ვირუსულ ინფექციებს, უფრო მეტად რატომღაც ქალებს ერთის ხოლმე ქალთა დედრობითი სქესის წარმომადგენლებშია, ის ნაკლებად ემორჩილება, ასე ვთქვათ, კურნალობას და პროგნოზით შედარებით უფრო ცუდია. და მიმდინარეობის მიხედვით არსებობს მსუბუქი, საშუალო და მძიმე. მსუბუქი ნიშნავს, რომ შეტევების რაოდენობა, შეტევების სიხშირე უფრო იშვიათი არის, ну, საშუალოს დროს უფრო მეტი და მძიმეს დროს პრაქტიკულად პერმანენტული შეტევები არის. პერმანენტულს რა იგულისხმება? პერმანენტული ნიშნავს იმას, რომ პაციენტი ვერასოდეს ვერ გამოდის, ვერ უბრუნდება ნორმალურ მდგომარეობას. რომ მუდმივად შეტევის მდგომარეობაშია და ამ შეტევის ფონურ მდგომარეობაზე კიდევ დამატებითი უფრო გაღრმავებული შეტევები არის. აი, მე მყავს ასთმის მატარებელი მეგობარი და ძალიან ხშირად შეტევა კი არ აქვს, მაგრამ სუნთქავს თითქოს აი სტვენით უსთქა, ეს არის ამას ქვია პერმანენტული. სტვენით რა საკვირველია? ცოტა ხო ეს ქოში არის. ასთმა შეიძლება თუ მსუბუქად მიმდინარეობს ასთმა და ბრონქოსპაზმი თუ მსუბუქად გამოიხატება, ის ხვათაშორის შეიძლება სტვენით არ გამოიხატოს და მხოლოდ ხველით მიმდინარეობდეს და ასეთი ფორმის ასთმაც არსებობს. არსებობს ხველით მიმდინარე ასთმა. ყველა ასთმა ხველით არ არის? მე მგონია ყველა ასთმა ხველას ახასიათებს, მაგრამ ძალიან მსუბუქი ასთმის დროს, ხველით მიმდინარე ასთმის დროს სტვენა, ხიხინი, შებოჭილობის შეგრძნება და სხვა სიმპტომები, რომელიც ასთმას ახასიათებს, არ არის. მხოლოდ ხველით მიმდინარეობს ხოლმე და ხვათაშორის ასეთი ფორმის ასთმის დიაგნოსტირება საკმაოდ რთულია, გვიჭირს ხოლმე მე ძალიან რთული არის რომ დაადგინო რა არის ეს. როგორ, რა მეთოდებია დიაგნოსტიკა? ამ ტიპის ასთმის დროს ერთადერთი მეთოდი გახლავთ, ემპირულად ინიშნება მკურნალობა ანტიასთმური, ეგზივანტიბუს უძახიან ამას და თუ შედეგი დაფიქსირდა, მაშინ არის ლაპარაკი და ჩვეულებრივი ასთმის დროს, ანუ როდესაც იქ სტვენა, ხიხინი და ეს ეგრეთ წოდებული კლასიკური ნიშნები და სიმპტომები სახეზე არის ხოლმე, იქ ადამიანის დიაგნოზი არ არის გართულებული საკმაოდ ადვილად და მკაფიოდ ისმება ხოლმე. ჩვენს მაყურებელს მინდა მოუწოდო რომ თქვენ შეკითხებს ველოდებით ჩვენს Facebook-ზე და მინდა დაუბრუნდეს შეძენილ ასთმას თქვენ ახსენეთ ინფექციები. კონკრეტულად რომელი დაავადების ინფექციური დაავადების შემდეგ შეიძლება განვითარდეს? რომელია ყველაზე სარისკო ამ დროს? Ну ჩვენ ვიცით რესპირატორული ინფექციები, ხო? რესპირატორული ინფექციების სპექტრში ვირუსული ინფექციები გახლავთ ყველაზე უფრო ხშირად, ეგრეთ წოდებული სეზონური ინფექციები. ამ ინფექციებს შორის რინოვირუსი გახლავთ ჩემპიონი, თუ შეიძლება ითქვას, ყველაზე ხშირად 50-75% შემთხვევაში რინოვირუსი არის ხოლმე. Ну, არის რესპირატორული სინციტიალური ვირუსი, გრიპის ვირუსები და ასე შემდეგ. ანუ ვირუსული ინფექცია განსაკუთრებით იწვევს ხოლმე სასუნთქი გზების ჰიპერრეაქტიულობის მომატებას. არავირუსული ინფექციებიდან, ბაქტერიული ინფექციებიდან კი ეს არის ეგრეთ წოდებული ატიპიური მიკრობები, ნუ ახლა მაყურებლისთვის შეიძლება უცნაური იყოს ეს ტერმინები, ხო, ეს არის მიკოპლაზმა და ხლამიდია და ესეთი ინფექცია. სტაფილოკოკი და სტრეპტოკოკი? არა, სტაფილოკოკი და სტრეპტოკოკი არა. არა, ძირითადად ეს არის ატიპიური მიკროფლორა, ეს არის ვირუსები და ეს მიკრობები, რომლებიც იწვევენ ხოლმე. გადატანილი ინფექციის მერე ხდება ხოლმე სასუნთქი გზების
ლორწოვანის რეაქტიულობის ამაღლება, ანუ გრიგოს მექანიზმი ესეთია, რომ სასუნთქ გზებში არის რეცეპტორები, გამაღიზიანებელი რეცეპტორები, რომლებიც ნორმალურ ადამიანში დაფარული არის ლორწოვანით. და ასთმიან პაციენტებში შიშულდება ეს რეცეპტორები, ხდება რეაგირებს უკვე არასპეციფიკურ ფაქტორებზე და პაციენტი უკვე ვეღარ იტანს სუნამოს, მძაფრ სუნს, თქვა, საღებავის სუნს, თამბაქოს სუნს, ჰაერის ტენიანობის ცვლილებადობას და ის რეაგირებს მუდმივად ასეთ ფაქტორებს. გენეტიკურად განპირობებული დაავადებაო, ასე მომესმა მე. რამდენად მაღალია პროცენტი, ვთქვათ, აუცილებელია, ეს მარტივად ვთქვათ, აუცილებელია თუ არა, რომ შთამომავლობას ეს გადაეცეს, თუ რაღაცა პროვოცირებაა საჭირო ამისთვის? უამრავი გამოკვლევები ამასთან დაკავშირებით და ასე ფიქრობენ დღეს, რომ თუ მაგალითად ბავშვის ერთ-ერთ მშობელს აქვს ასთმა, უკვე ჩამოყალიბებული, ალბათობა, რისკი იმისა, რომ ის შვილს დაემართება, არის 20%-იანი. უფრო უხეშადრო ვთქვა, თუ 100 ბავშვს გააჩენს ეს წვილი, 20 შეიძლება ქონდეს. შეძენილი ასტრაში. მაგრამ თუ ორივეს აქვს დედასაც და მამასაც, მაშინ ორმაგდება 40-35%-ამდე ადის რისკი. ო, ძალიან მაღალია. საკმაოდ მაღალია. შეძენილი ასტმის დროს ალბათ არა, ხო, თუ მაინც. შეძენილი ასტმის დროს გენეტიკურ განწყობას რასაკვირველია ნაკლები მნიშვნელობა აქვს, თუმცა უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ეს შეძენილი ასტმაც იმ ადამიანებს ემართებათ, რომლებსაც ოჯახში მეორე ან მესამე, ასე ვთქვათ, თაობაში ვიღაცას მაინც აქვს ასტმა, ამიტომ გენეტიკური განწყობას მაინც გარკვეულად მნიშვნელობა აქვს. არსებობს გარკვეული საყოფაცხოვრებო პირობები ასტმის გამოწვევისთვის, ან თქვენ აღნიშნეთ ვთქვათ თამბაქო და გასაღები. რასაკვირველი, ნუ არსებობს გლობალური ფაქტორები, ჩვენ ორ გარემოში ვიმყოფებით, ეს არის შიდა გარემო და გარე გარემო. ადამიანი, ერთი ევროპელი მოქალაქე, ჩვეულებრივად ვინც მუშაობს, არც მეტი არც ნაკლები, თურმე თავისი ცხოვრების 98%-ს ატარებს შიდა გარემოში. ამ შიდა გარემოდან განსაკუთრებით აქტუალური არის საძინებელი, ვინაიდან საძინებელში ვატარებ ჩვენს უდიდეს ნაწილს, ხო? ალერგენები, რომლებიც არის შიდა გარემოში, განსაკუთრებით აქტუალური არის ასთმისთვის და ამ ალერგენებს შორის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ ეგრეთ წოდებული ავადსახსენებელი ოთახის მტვრის ტკიპას, რო უძახია, ხო? სინამდვილეში ეს ტკიპა არის ჩვენს კანზე, ჩვენი კანის ეპითერმისით მკვებავი, ასე ვთქვათ, მიკროორგანიზმი, რომელიც თვალით რასაკვირველია არ ჩანს. ის მრავლდება ტენიან გარემოში, მაღალი ტენიანობის პირობებში ის განსაკუთრებით დიდი რაოდენობით არის. ის გამოყოფს ფეკალურ მასებს, ალერგენებს. და ყველაზე საინტერესო გახლავთ ის, რომ სწორედ მის მიერ გამოყოფილი ალერგენები არაჩვეულებრივად მორგებული არის სასუნთქი გზებს თავისი ზომებით. ანუ ის ძალიან კარგად აღწევს სასუნთქ გზებს. სცენარეული მტვერი ნაკლებად აღწევს, ისინი მაკრომოლეკულებია, ამიტომ ეს ტკიპა, ეგრეთ წოდებული ტკიპა, გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე უფრო აქტუალური და ასთმი დაავადებული პაციენტების თითქმის 20%-ს. მტვერი რა, მაგას გულის ხო? ეს არის ტკიპის მიერ გამოყოფილი ალერგენები, რომლებიც გადაიტანება მტვერით, რომელიც მტვერზე ზის, ხალიჩებზე და რბილავი. ამ რეგიონიდან რაღაცა, ეს ზღვისპირა რეგიონები საქართველოს, სადაც მაღალი ტენიანობა, განსაკუთრებითი როგორც 50%-ზე მაღლა დაბლა ჩამოდის ტენიანობა, ტკიპების 70%-ი კვდება, ანუ ისინი ტენიანობის დაბალ ტენიანობას ვერ უძლებენ. ერთ-ერთი მაყურებელი გწერს, ჩემი შვილი ხდება 6 წლის, ყოველ შემოდგომით ოქტომბრის თვეში აქვს ეგრეთ წოდებული ცრუკრუპი. რაც შემდეგ ეზრდება ხველაში და აქვს ხანგრძლივი და შეტევითი ხველა. დამყავს ყველა კურორტზეო, ზღვაზეო, მთაშიო, კარგ ექიმებთანო. რამ კურნავობაც არ უნდა ჩაუტარო, სანამ არ გაულის თავისითო არ გადისო. ზოგჯერ ჰორმონების მიღებაც სჭირდება. ალერგიას გავს. Ну, კრუპზია ლაპარაკი, კრუპი და ასთმა სხვა რამეა. კრუპი გახლავთ ზემო სასუნთქი გზების სპაზმი და კრუპისთვის დამახასიათებელია ყივილი, აი ესეთი ჭახე ტონალობის ხველა და არა ამ ის რაც ასთმას ახასიათებს და კრუპი სხვადასხვა ტიპის არის. Ну, კლასიკურად კრუპი არის ინფექციური, ვირუსული, თუმცა კრუპი შეიძლება იყოს ალერგიული და კრუპი შეიძლება იყოს ასევე კიდე სხვა, ასე ვთქვათ, ფაქტორებით განპირობებული. როდესაც მუდმივი კრუპები არის ასეთი ბავშვებს და თუ ეს სეზონურია, რასაკვირველია, მაშინ შეიძლება ეს იყოს ალერგიული და უნდა გაირკვეს ხომ არ არის რაიმე ალერგენი, რომელიც იწვევს. მაგრამ ასეთი ბავშვების თითქმის 90-95%-ს, როდესაც გადაუღებენ ხოლმე სინუსის წიაღის რენტგენებს, რენტგენოგრამას, ეს არის
უფრო ჰაიმორის წიაღებს რო უძახიან და შუბლის წიაღებს. აი იქ არის ხოლმე როგორც წესი პრობლემები ხოლმე, ანუ სინუსიტზეა ხოლმე ლაპარაკი. გასაკვირველია, სინუსიტი გახლავთ გასტროეზოფაგალურ რეფლუქსთან და ასთმასთან ერთად ქრონიკული ხველის გამოწვევის 95%-ში შედის, ანუ 95% შემთხვევაში, როდესაც ქრონიკული ხველა არის, სინუსიტი, რეფლუქსი და ასთმა გახლავთ მიზეზები. ანუ სინუსიტი ყოველთვის მოიაზრება ქრონიკული ხველის მიზეზად და ყოველთვის აუცილებელი არის პირდაპირ ემპირულად განისაზღვროს ხომ არ არის სინუსის წიაღში რაიმე პრობლემები. ახლა ერთი კითხვა დაგვისვეს, 10 წლის არის ბავშვი, ქრონიკული ასთმა ჰქონდა, სპორტის სახეობა რომელი დაეხმარებოდა თუ არის ესეთი? ნებისმიერი სპორტული სახეობა გარდა დარბაზული სპორტისა, არა დარბაზული სპორტის სახეობები მისაღები არის ასთმიანი პაციენტისთვის, მაგრამ ყველაზე საუკეთესო სახეობა გახლავთ ცურვის სახეობები და მეორე ადგილი ზამთრის სახეობები. თოვლი, ყინული. თოვლი, ყინული და რასაკვირველია ცურვა. ეს არის ყველაზე ყველაზე კარგი, ყველაზე მნიშვნელოვანი აუმჯობესება. ყინული ახსენეთ და აი გაგვიგია ყველას და არ ვიცი თქო, მე პირად არ ვიცი რატომ. ითვლება რომ აი ყინულის ჰაერი მშრალი ცივი ჰაერი ძალიან სასარგებლოა საერთოდ სასუნთქი გზებით დაავადებული პაციენტებს. რა შვება ეს? ყინული და ასთმასთან დაკავშირებით ესეთი დებულება არსებობს. უნდა ვიცოდეთ რა ტექნოლოგიით არის დამზადებული ყინული. თუ ყინული დამზადებული ფრეონით, მაშინ ასეთი ყინულზე ბავშვის წაყვანა არ შეიძლება. მე არც ვიცი ახლა კიდე არის თუ არა ფრეონზე დამზადებული, მე მგონი აღარ აკეთებენ აღარსად, იმიტომ რომ აკძალულია ფრეონის ისა. თუ არა ფრეონის ტექნოლოგიით არის დამზადებული ყინული, მაშინ ყინული ანუ ფრეონზე რა ხანსაურად კონდიციონერიც არ ვარგა როგორც ჩანს. არა, თანამედრო კონდიციონერი აღარ მზადდება. საერთოდ ფრეონი ამოღებული არის. შესაძლოა ფრეონი რაღაცა გარკვეული რაოდენობით შედიოდა ანტიასთმურ პრეპარატებში. აი შედიოდა. შესაფქვევები რო არის. და რამოდენიმე დაახლოებით 10-15 წლის წინ პრაქტიკულად დებულებით კანონით შეწყვიტეს აკრძალეს ამ ფრეონის, ანუ როგორც პროპილანტი გაზი და ეს სხვა გაზია, ეხლა ანუ ფრეონი პრაქტიკულად არ არის რეკომენდირებული, ვინაიდან ის ჰიპერაქტიულობას კიდე უფრო ზუსტად აი შესუნთქებზე გწერენ. რა სიხშირით შეიძლება კონკრეტულ რაღაც წერენ სახელწოდებას, ანუ ამის შესუნთქვაო? ხომ არიწოს უკუ რეაქციას ხშირი შესუნთქვა? ხშირს გულისხმობ დღეში ერთჯერ ან ორ დღეში ერთ ხელო. ხო და აი მაგალითად კიდევ ერთ სამკურნალოა თუ იმ მომენტში შვებისთვის არის? ორი ტიპის პრეპარატია ეს შესასუნთქები, არის სამკურნალო პრეპარატები, ანუ რომელშიც შედის შეტევის მოსახსნელიც და სამკურნალო კომპონენტიც, ეს ყველაზე თანამედროვე პრეპარატებია. ასმენები მის გარეშე ფაქტორია. და მხოლოდ შეტევის მოსახსნელი პრეპარატები. ისინი რა ხანძლიობითაც იყოფა, არის ხანმოკლე მოქმედების პრეპარატები, რომელიც 4-5 მაქსიმუმ 6 საათი მოქმედებენ და ხანძლები მოქმედების. რასაკვირველია, დოზირებას მნიშვნელობა აქვს. ახლა დიდი რაოდენობით მისი გამოყენება, იმიტომ რომ ყველა ეს პრეპარატი, რომელიც არის ანტიასთმური პრეპარატი და შეტევის მოსახსნელი, ის ყოველთვის მოქმედებს გულ-სისხლძარღვთა სისტემაზე. ანუ აჩქარებს გულს, ტახიკარდიას იწვევს და რაღაც პრობლემებს იწვევს. ამიტომ თუ პაციენტს აქვს ჩიყვი, თუ პაციენტი ისეთი ნერვული ტიპის ადამიანია, ემოციური ადამიანი, რომელსაც ისედაც ახასიათებს გულის აჩქარებები, ასეთ პაციენტებში ის კიდე უფრო უარეს შედეგებს იძლევა ხოლმე. თუმცა როგორც წესი, თუ დოზირება არ არის გადაჭარბებული, სამწუხაროდ ამაზე უკეთესი პრეპარატები დღეს თანამედროვე მედიცინას არ მოუგონია და ეს პრეპარატები გახლავთ ყველაზე მისაღები და ყველაზე ეფექტური. დახურული სივრცეში რამდენად შეიძლება უკავშირდებოდეს ასთმას და აი ძაღლის ყოლა სახშიო რამდენად? არა, ძაღლის და კატის და ცხოველების და ფრინველების ყოლა რასაკვირველია უკავშირდება, რამე თუ კატა განსაკუთრებით და ძაღლი უფრო ნაკლებად და ჩიტები და ასე შემდეგ, ისინი გამოყოფენ ალერგენებს, სხვათა შორის არა ბეწვზე, არამედ ნერწყვზე და ფეკალურ მასებზე და შარდიდან არის ეს ალერგენები. ისინი ხვდება რასაკვირველია შემდგომ ტვერზე და ისინი იძლევიან ცალსახად შეტევებს. თუ ასეთი შეტევები არის, აქ მარტივად არის საქმე, ვადგენთ დიაგნოსტიკით, არის თუ არა კატაზე ან ძაღზე, ვაცილებთ ამ იმას და დამთავრდა პრაქტიკულად ყველაფერი. და დახურული სივრცის შიში ეს უფრო საერთოდ ასთმა ნევროზული მდგომარეობა, პაციენტებს ვისაც ასთმა აქვთ, ეს ნევროზული მდგომარეობა და ასეთი პაციენტები არამარტო დახურულ სივრცეზე, არამედ სხვა
ემოციებზე და რეაგირებენ ხოლმე ზედმეტად გადაჭარბებული. ხოდა მაშინ ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა და აი მოდით რაღაცნაირად შევაჯამოთ. ხო, შევაჯამოთ და რჩევები მიცეთ. თუ დღეს უკვე არის ის საშუალებები რომ ცირი ასაკში მოხდეს დიაგნოსტირება, ხო? როგორ უნდა მოახერხოს შობა, იმიტომ რომ რამოდენმე ჩემ მეგობარს თქვა თყავს ასთმი დაავადებული შვილები და თავიდან ეს იყო თავზარდამცემი, სასოწარკვეთილებაში ჩავარდნის მიზეზი. რაღაცნაირად დაამშვიდეს, თუ დასამშვიდებლად არ არის. მართლა ამ დაავადების დღეს უკვე შესაძლებელია თუ არა და რა მეთოდებით? რო შევაჯამოთ, ეხო პირველი ყველა დაავადება არასასურველია, ბუნებრივია ასთმაც მათ შორის, მაგრამ ასთმა არ არის ტრაგედია, ეს ერთი. ხო, რა კი მსოფლიო ჩემპიონი შეიძლება გახდეს ასთმიანი პაციენტი და ოლიმპიური, ეს იმას ნიშნავს, რომ თუ არ გახდება მსოფლიო ჩემპიონი და ოლიმპიური ჩემპიონი, თავის საქმეს კიდევ ვთქვათ უფრო უკეთესად წაიყვანს, ხო? მესამე დებულება ის, რომ ასთმიანი პაციენტის წარმატებული, ასე ვთქვათ, მართვა დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად არის განათლებული პაციენტი. პაციენტმა უნდა იცოდეს, რასთან აქვს საქმე და არ უნდა ეძებდეს ბუნებაში არარსებულ მიდგომებს. როგორც წესი, ეს მაყურებელი წერს ძველი პირსახოცითო და მასაჟით მოვირჩინეთ. ძალიან ეჭვმეპარება, ხო, რასაკვირველია, ეს ძველი პირსახოცი და მასაჟით მორჩენილი ასთმა ცოტა ნაკლებად სავარაუდო, ალბათ თვითონ ერთი კი ფაქტია, რომ ბავშთა მოსახლეობის 75-80% პუბერტული ასაკის მიღწევის მერე, ანუ სქესობრივი ასაკის მიღწევისთანავე მათ გაზდით ეს ასთმა, ისინი გამოდიან ამ მდგომარეობიდან და პრაქტიკულად ჯანმრთელები არიან ხოლმე. 15-20% მეტნაკლებად რჩება. ძალიან უნდა მიუშვას ადამიანმა, ძალიან არაყურადღებიანი უნდა იყოს საკუთარი თავის მიმართ, უნდა მოწიოს, არ მიაქციოს ყურადღება არაფერს. არიან ასთმიანი პაციენტები, რომლებიც ეწევიან. 25%, 20% ასთმიანი პაციენტების ჯიუტად ეწევა. ეს წარმოუდგენელი პრობლემაა დაახლოებით ესე. კარგი, უნდა დავასრულოთ, ნამდვილად მადლობა, საინტერესო იყო. კი, ძალიან საინტერესო იყო და გაზაფხულობით რაღაცა მოთენთილები ვართ ხოლმე, ვერც უთქვია. ამაზე ვისაუბრებთ გადაცემის მეორე ნაწილში. გაზაფხულის ქრონიკული დაღლილობა. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს თემას და რეკლამის შემდეგ სულაც არ დავყრიდა.